სხვა პარტიების მსგავსად და არჩევნებში გამარჯვებისთვის იბრძვის ეროვნული ფორუმიც. დიანა თურმანიძე გაგაცნობთ პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის იმ კანდიდატებს, რომელთა წარსულის პოლიტიკას არ უკავშირდება. როგორ აპირებენ ამ მრჩევლების ნდობის მოპოვებას საინტერესო პროფესიების მქონე ეროვნული ფორუმელები, ნახოთ სიუჟეტი. არქიტექტორი, ცნობილი პედიატრი და გამოცდილი იურისტი. ახალი სახეები და მრავალფეროვნება პროფესიებში. ეროვნული ფორუმი ამ მრჩევლის გადაბირებას მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების საინტერესო ისტორიებით ცდილობს. პარტიულ საქმიანობაში გამოუცდელებმა მოსახლეობა სუფთა წარსულით უნდა მოხიბლონ. აქტუალურია კითხვა, რატომ ეროვნული ფორუმი? იმიტომ, რომ ეროვნული ფორუმი ჩემი ღრმარწმენით არის დღესდღეობით ერთადერთი პარტია, რომელიც ყველაზე ახლოსა თავისი საქმიანობით ხალხთან. მომეწონა მათი პროგრამა, ძალიან კარგი პროგრამა აქვთ, ეროვნულობაზე მორგებული. გავლილი ისტორიით ყველაზე სუფთა და უხარვეზო პარტია არის, თუ გადავხედავთ და შევადარებ დანარჩენს. ახალშობილების, მცირეწლოვანი ბავშვების მკურნალობა და პროფილაქტიკა. ეს ჯამილა მინჯიას ცხოვრების წესია, რომელსაც 34 წელია ერთგულად ემსახურება. ცნობილ პედიატრს ახლა უკვე ახალი სტატუსი აქვს და ეროვნული ფორუმის სახელით უმაღლეს საბჭოში მოსახვედრად 62 ოლქში იბრძოლებს. თუ გავხდები დეპუტატი აჭარის უმაღლესი საბჭოს, ვიმუშავებ სამედიცინო პრობლემების დასაძლევად, რომელიც ძალიან ბევრია აჭარაში, საერთო საქართველოში, და რომლის პროგრამა არნახული აქვს ეროვნულ ფორუმს. უზენაესი სასამართლო, იუსტიციის სამინისტრო, მოსამართლის მანტია და ბოლოს საადვოკატო საქმიანობა. ეს თინა იმნაძის საქმიანობის ჩამონათვალია. გამოცდილი იურისტის სურვილს მოხდეს საკანონმდებლო ორგანოში ასე ხსნის. ძალიან ბევრი ნორმა არის, რომელიც ეწინააღმდეგება ერთმანეთს. ძალიან ბევრი ნორმა არის გასასწორებელი და მოსაწესრიგებელი. ჩვენ იურისტები ძალიან ხშირად ჩიხში მივდივართ. ანუ ერთმანეთის საწინააღმდეგო არის, კანონმდებლობის დონეზე გასასწორებელი არის ეს ნორმები და კიდევ ერთი ეროვნული ფორუმელი ზალ ჯაფარიძე პროფესიაზე და არც თუ ისე მრავალწლიან გამოცდილებაზე დაყრდნობით თვლის, რომ უმაღლეს საბჭოში მოხვედრის შემთხვევაში ქალაქის მთავარ პრობლემაზე იმუშავებს. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე შევეცდები ინვესტორსაც და სახელმწიფოსაც სწორი გზით და მიმართულებით უჩვენოთ ისო, აუცილებელია კონდეს წვანე ქალაქი, კონდეს ნორმალური პარკინების საშუალება, კანონმდებლობა ამის საშუალებას იძლევა, ოღონდ მეტი ხელი შეწყობა უნდა, რომ არ მივიღოთ ის ქაოსი, რასაც ხებულობთ ეთაპობრივად ამ დიდი შენობების შენებლობით. საქართველოს პარლამენტში და უმაღლეს საბჭოში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ბათუმში მხარდამჭერებს პარტიის ლიდერმა კახაბერ შარტავამ წარუდგინა.